ჩვენ ახალგაზრდებმა ეს ხატი ჩამოვაბრძანეთ თბილისიდან. არის საქართველოს დიდების ხატი და ვაპირებთ, რომ ყველა ხევის ყველა სოფელში, ყველა მოქმედ ტაძარში დაბრძანდეს ეს ხატი, სადაც თითოეულ ადამიანს ექნება იმ საშუალება, რომ მოილოცოს ეს ხატი. ეს ხატი არის ჩვენი გამაერთიანებელი და გვინდა, რომ ეს ხატი იყოს ჩვენი წინამძღვარი და ვიაროთ ყველამ ამ ხატის უკან. საქართველოს დიდების ხატი ჩამოაბრძანეთ თბილისიდან, დავაბრძანეთ სიონის ღვთისმშობლის სახელობის ტაძარში. მამამ გადაუხადა პარაკლისი, გვინდა მთელი ხევის ტაძრები მოვალოცინოთ ამ ხატს. ახლა გადავაბრძანეთ ხელჩისა და გორის ციხის ტაძრებში. არ ეგოცული პრავალ და განსასაცილებელი შედეგები.